Saheli tamamisata da azisat da sulisat midisat Kristi aghdga Sulier chovrebashi gonieri adamiani kargat atsnobierebs rom tavari mizani sulier chovrebashi akqopnisa zogadat adamianurat arsebobisa aris ის რომ ღმერთ შეხვდეს და ღმერთი იპოვოს. ეს არის ჭეშმარიტება, რომელიც ერთის ხრივ თითქოს ყოველდღე ამაზებს საუბრობ და კარგად უნდა ვიცოდეთ. და არც უნდა გვავიწყდებოდეს თითქოს, მაგრამ მეორეს ხრივ ეს არის ის ჭეშმარიტება, რომელსაც მუდამ ვივიწყებთ და ყველაზე ხშირად შეიძლება სულიერ ცხოვრებაში ვივიწყებთ სწორედ ამ ჭეშმარიტებას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტკივილი და განსაცდელი აქვს ადამიანს ცხოვრებაში და პირველი თქვათ მორწმუნე ადამიანი და ბევრი სურვილები ეს კიდე ცალკე თემაა შეიძლება სურვილი იყოს ისეთი რომელიც არც ტკივილს უკავშირდება არც განსაცდელს მაგრამ სურვილია მე მინდა ეს და მორჩა მორწმუნე ადამიანი ღმერთს მიმართავს ამისათვის და ლოცვებში ევადრება მაგრამ ამ შემთხვევაში როდესაც ჩვენ ღმერთს ვევედრებით რაღაც სრულების აღსრულებისათვის და რაღაც პრობლემების მოგვარებისათვის, ვიცით, რომ ღმერთი მიზანი არ არის. ღმერთი საშუალება იმ ჩვენი სრულებისა და პრობლემების მოგვარებისათვის. ამგვარი ქრისტიანობა, ჩვენ ვიცით, რომ არ არის ორი ქრისტიანობა, მაგრამ ეს ჩვენ გვაწუხებს, ეს ჩვენ გვაწვალებს და ამიტომ ყოველთვის უნდა შევახსენოთ ჩვენ საკუთარ თავს, თუ რას ნიშნავს გონიერი ქრისტიანობა. ანუ ქრისტიანობა, რომელიც ნამდვილია, ჭეშმარიტია და ერთადერთი ღირებულია. ეს არის, როცა ადამიანს მხოლოდ ღმერთი უნდა. ღმერთისთვის არის მოსული აქ და ეს სურვილი იმდენად მძაფრი უნდა იყოს, რომ ჩვენ წმინდა წერილში მოცემული გვაქვს კიდევაც ერთ-ერთ ნეტარებად, რომ ნეტარია ეს, ვისაც შია და წყურია სიმართლე და სიმართლე ამ შემთხვევაში სხვა არაფერია თუ არა ღმერთი. აი ეს სიმშილი და წყურვილი. და შიმშილი და წყურვილი ეს შემთხვევით არ არის ეს ფიზიოლოგიური მოთხოვნები როგორც სიმბოლო, იმიტომ რომ აი ადამიანს ძალიან წყურია, იცით, რა დღეში ვარდება და როცა შია და როგორი მძაფრი შეგრძნება ადამიანს სხვა შეიძლება არც არაფერი არ ახსოვდეს გარდა წყალისა მაგალითად და საჭმლის. ასევე უნდა იყოს ღმერთთან დაკავშირებით, მაგრამ ეს ჩვენთან ასე არ არის და ეს ძალიან ცუდია, მაგრამ ჩვენ ეს უნდა აღვზარდოთ საკუთარ თავში. და ჩვენთვის უნდა იყოს ბედნიერების ეტალონი, აი ბედნიერების ეტალონი, ხო, ადამიან ხო ბედნიერების კენ ისრაფვის. აი ბედნიერების ეტალონი უნდა იყოს ის, რომ ადამიანად მოსული ღმერთი გავიცნოთ და ჩვენ მისი სიტყვა ჩვენ საკუთარ თავში გვესმოდეს. ჩვენ მისი სიტყვა ყოველთვის გვესმის, როცა წმინდა წერილს კითხულობთ. დიახ, წმინდა წერილში გახმოვანებული უფლის სიტყვები ეს მისი სიტყვებია. მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ ხელთ გვიპყრია წმინდა წერილი, ჩვენ სამწუხაროდ ისიც არ გვესმის. ბოლომდე გაცნობიერებული არა, ბოლომდე კი არა. არ გვესმის. კითხულობთ და ვერ ვიგებთ რა ხდება. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ იგი ჩვენ გულს არ ეხება. იმიტომ რომ ღვთის სიტყვა პირველ რიგში გულს უნდა ესმოდეს და მერეგონებას. გულით აღიქმება, იმიტომ რომ ის უკავშირდება ყველაზე მნიშვნელოვან უნარს, მე მინდა გრძნობა მეთქვა, მაგრამ გრძნობა არ მინდა, იმიტომ რომ ეს გაცვეთილია. ყველაზე მნიშვნელოვანი უნარს ადამიანისას უყვარდეს. გული უკავშირდება სწორედ სიყვარულს და სიყვარული გულს უკავშირდება და ღმერთი უნდა გვიყვარდეს. ამიტომ როდესაც ჩვენ გვესმის, აი რას ნიშნავს მე მესმის წმინდა წერილში აღმოკითხული ღვთის სიტყვა? ნიშნავს იმას, რომ გულმა იგრძნო. მე შეიძლება ინტელექტუალურად გავიგო, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. შეიძლება ვერ გავიგო და არც ამას არ აქვს მნიშვნელობა. შეიძლება ვერ გავიგო და გულმა იგზნოს. აი როგორც პეტრეს დაემართა, როცა უფალი ამბობს, ჩემს ხორცს და სისხლს თუ არ შეჭამთ და გახსოვთ ეს, მე თქვენთან არ ვიქნები, თქვენ ჩემთან, თქვენში არ იქნება მარადიული სიცოცხლე. პეტრემა ვერ გაიგო ინტელექტუალურად, მაგრამ იგი არსად არ წასულა სხვებივით. და მე თუ მისმა გულმა იგზნო ეს სიტყვები. ეუბნება კიდევაც უფალს, რომ საწავა თოთა შენთან მარადიული სიცოცხლეა. პეტრეს უყარს უფალი და იმიტომ. ასე რომ ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი ყველაზე ესეთ მნიშვნელოვანი სანუყარი სურვილი ოცნება
ასევე ცუდი სიტყვაა სულიერ ცხოვრებაში არ გამოვიყენებ. ეს უნდა იყოს ის, რომ გავიგონო ღმერთის სიტყვა ჩემში. რა თქმა უნდა, წმინდა წერილშიც გავიგონო უნდა, მაგრამ რა სწავარია ლოცვაში უნდა გავიგონო. იმიტომ რომ ლოცვა სინამდვილეში არ არის მონოლოგი და ჩვენ მონოლოგიც არ გვივარ გახშირათ, იმიტომ რომ არ ვიცით რას ველაპარაკებით ღმერთს. და ამ აქედან გამოსვლას მუდამ ვცდილობთ ჩვენ მუდამ, რომ აი ეს გავრცელებული სენი, რომ ადამიანი კითხულობს ტექსტებს და ის რომ არ ესმის რას ამბობს, არ ესმის რას ამბობს. Ну გონიათ მარტო იმ გაგებით არ ესმის, რომ რაღაც სიტყვა არის ის ძველ ქართულად. და აი ძველ ქართულად არის ის სიტყვა და აი არის ის ეხლა ეს რას ნიშნავს და ბარაქნას. არამედ ჩვენ ისაც ვიცით, ისიც არ გვესმის. მაგალითად არ გვესმის მამაოჩანოს შემდეგი სიტყვები: მომიტევე თანანადებნი, ვითარცა მე მიუტევებ. არ მესმის ეს სიტყვა. იმიტომ რომ არავის არ მიუტევებ და არც ვფიქრობ ამას, რომ ეს მნიშვნელოვანია, ისე მინდა გადარჩენა. არ მესმის ის ნიშნავს სიტყვა იყავნება შენ, იმიტომ რომ არ ვინტერესდები ღვთისნება რა არის. არ მესმის სიტყვა ჩვენო რას ნიშნავს, იმიტომ რომ მარტო ჩემ მამათ აღვიქვავდა. თუ ჩვენო გავიგე რას ნიშნავს ყველა ჩემი ძმა და დაყოფილა, რომელთა სიყვარულის ვალდებულება შემოდის ჩვენ ცხოვრებაში და ესეც არ მესმის, ანუ ჩვენ არ გვესმის რას ველაპარაკ, რას ვამბობთ, როცა ღმერთს ვესაუბრებით. ეს მონოლოგი, მაგრამ ლოცვა მონოლოგი არ არის. ლოცვა არის დიალოგი, ანუ ჯერ მე უნდა მესმოდეს მე რას ვამბობ და გაცნობიერებული უნდა ვიყო და სრული პასუხისგებლობით ვეკიდებოდა ჩემ ყოველ სიტყვას და მე უნდა მინდოდეს იქიდან გავიგო. მეკიდან გავიგო უფლის სიტყვები ჩემში. და აი ეს სურვილი დიალოგისა, ანუ უფლის სიტყვის გაგებისა ჩემში, ეს უნდა იყოს ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და სანუკვარი და სანატრელი რამ რეალობა სულიერ ცხოვრებაში. ეს ყველაფერი გარდა იმისა, რომ უკავშირდება ჩვენი გულის განწმენდის პროცესს, იმიტომ რომ თუ არ განწმენდა გული, ვერ ვიხილავთ ღმერთს და ღვთის სიტყვის გაგება ღმერთის ხილვასაც ნიშნავს. ამავე დროს ეს უკავშირდება დიდ რისკებსაც. სამწუხარო მაგალითები, რომელიც ბევრგან არსებობს. ეკლესიის ისტორიაში უამრავი, ჩვენ საქართველოს დედა ეკლესიის უახლოეს ისტორიაში, რეალობაში უფრო სწორედ. როდესაც ადამიანებს ესმით ხმები ღვთის ბჭყალებში, მაგრამ ის ღმერთი არ არის. ესეც გავითვალისწინოთ. ანუ დიალოგის სურვილი წინსწრებით გულის განწმენდამდე, სანამ გული არ არის განწმენდილი და ადამიანს აქვს ეს სურვილი, კი უნდა ქონდეს, მაგრამ როცა ადამიანი ხელოვნურად მიისწრაფის, თავხედურად მიისწრაფის ღმერთისგან სიტყვის გაგებისკენ, ისე რომ მას გული განწმენდილი არ აქვს, ამით ვინისარგებლებს ჩვენ ხო ძალიან კარგად ვიცით. ითხოვ, აი ვინც ეძებს ის პოულობს, ხო? ვინც ითხოვს ის მიიღებს. ითხოვ იქიდან ხმას. ვინ შემოვა შენ გულში, რომელიც სიამაყით, ამპარტავნებით, ეგოიზმით, ანგარებით, უსიყვარულობით, მრისხანებით, უპატიებლობით არის ახსავსე? ვინ შემოვა იმ გულში? ვისი ეს თვისებებით ჩამოვთვალე? ის შემოვა იმ გულში და რა თქმა უნდა არ შემოვა ესე. იცი მე მოვედით ეშმაკი ვარ და მომისმინე. რა თქმა უნდა ეს არის ზავსი ის. ის შემოვა როგორც სინათლის ანგელოზი, როგორც პავლე მოციქული საუბრობს და გვაფრთხილებს. ე პავლე მოციქული როცა ამბობს, რომ ეშმაკი სინათლის ანგელოზის სახეს იღებს, ნეტა ვისეუნება? განა მე არ მეუნება? განა ჩვენ არ გვეუნება? რატო გვეუნება? იმიტომ რომ ეს საშიშრობა ადამიანს თუ იმას მიხვდა, რომ ღმერთთან დიალოგია მნიშვნელოვანი, მერე უკვე იმისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს გაფრთხილება. იმიტომ რომ პირველი რაც მოხდება, როცა ადამიანი აი ეს მგზნებარეთ იწყებს სვლას სულიერ ცხოვრების განვითარების გზაზე და არა მონოლოგის, არამედ დიალოგის რეჟიმში გადასვლა სურს, პირველი რაც მოხდება შემოძრება ის გველი, რომელიც სინათლის ანგელოზის სახეს იღებს. და რაში ეტყობა მერე ეს ადამიანს? ჩვენ გვავიწყდება ერთი რაღაცა, რომ 2000 წლის განმავლობაში ქრისტიანობამ შექმნა განსაცვიფრებელი კულტურა სულიერი წყობისა და მდგომარეობისა და ურთიერთობისა და ზოგადად აი ადამიანის შინაგანი მდგომარეობის განსაცვიფრებელი კულტურა შექმნა. მე ძალიან ხშირად მითქვავს ზოგადად და კონკრეტულად ხანდახან ადამიანებისთვისაც, რომ შენ ისე იქცები, რომ შენ არ გავხარ მართლმადიდებელ ადამიანს, შენ მართლმადებელი კულტურიდან გასული ხარ, აი ამ
იმ ჩარჩოდან იმ პარადიგმიდან რასაც ქვია აი ეს არის მართლმადიდებლობა აქედან გასული ხარ შენ 2000 წლოვან ქრისტიანულ ცივილიზაციას შენ შინაგანი მდგომარეობით არ ეკუთვნი ეს ვლინდება ყველაფერში მეტყველებაში ლაპარაკში ინტონაციაში ყველაფერში ვლინდება ეს მაგრამ ადამიანის სიამაყე ის სიამაყეა რომ მან ეს ადვილად დათმოს ამიტომ ადამიანები როგორც წესი ამგვარ მდგომარეობაში ყოფნი იხიბლებიან საკუთარი პირადი გამოცდილები და არ უსმენენ სხვას ეს სხვა მინ უნდა იყოს ეს სხვა უკეთეს შემთხვევაში შენზე წინ სულიერად წინ ყოფი ადამიანი და თუ ასეთი ვერ ნახე ნებისმიერი ადამიანიც კი შეიძლება გამოდგეს იმისათვის რომ მიხვდე რომ შენ რაღაცა პრობლემა გაქვს ამას ჭირდება რა თქმა უნდა გარკვეული სიმძლე და ამას ჭირდება გარკვეული სიმდაბლე როცა შენ ხვდები რომ შენი ქრისტიანობა დესტრუქციული ხდება შენს გარემო სამყაროში ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი მტერი ყავს დაცემული ანგელოზის სახით რომელიც ისე манипуლირებს ჩვენი უნარჩვევებით და თვისებებით რომ ჩვენ ასეც ვერ მოვდივართ ასე რომ ერთის მხრივ ჩვენ უნდა გქონდეს ძალიან დიდი სურვილი რომ ღმერთის ხმა გავიგონოთ ჩვენში მაგრამ მეორეს მხრივ ეს ძალიან დიდ რისკებს და ხიფათებს უკავშირდება მესამე ადამიანმა შეიძლება თქვას რომ მაშინ იცი რა არ მოვინდომებ რომ ღმერთის ხმა გავიგონო და რაღაც ესეთი ქრისტიანობა მექნება ჩემთვის რბილი აი ლაითი ქრისტიანობა დავარქვათ ამას არ შეიძლება არც ეს როგორ ნუ თუ სასუფეველი რაღაც ესეთი სანახეო მდგომარეობა არის განა სასუფეველი ცეცხლში მყოფობა არ არის განა ღმერთის ცეცხლი არ არის განა ჩვენ ცეცხლში არ მაშევიდეს საცხოვრებლად რას ნიშნავს სანახეო ქრისტე როგორ უნდა თუ შენ სანახევროდ გინდა რომ გადარჩე, მაშინ სანახევროთაც მოკვდი, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით რომ სანახევროდ არ მოუკვდებით, ჩვენ მართლა მოუკვდებით, ჩვენი სხეული გაიხწნება მიწაში, საშნელება დაემართება, ხოლო სული წარდგება ცოცხალი ღმერთის წინაშე, რომლის ხელში ჩავარდნა თუ ჩემში სიწმინდე არ დამკვიდრ და ღვთაებრივი საშინელება როგორც წმინდა წერილი მასწავლის ასე რომ ადამიანს გამოსავალი უბრალოდ არ აქვს. ერთადერთი გამოსავალი აქვს ადამიანს ეს არის ღვთისმოწყალება. მაგრამ ღვთისმოწყალებას ხო უნდა დავიტიო? მე თუ პირუტყვად დავრჩი ამ დემონური მიდრეკილებებით ღვთისმოწყალება როგორ უნდა დავიტიო? აი ცხოველი მაგალითად, აი ღორი როგორ დაიტევს ღვთისმოწყალებას? აი რა უნდა ქნას ღმერთმა რომ ღორმა ღვთისმოწყალება დაიტიოს? აი რა უნდა ქნას? რა უნდა ქნას? კითხვა პასუხგაუცემელია. იმიტომ რომ ის ღორია და ვერაფრით ღვერთის მოწყალებას, ну აი საჭმელს პოულობს და ღრუტუნებს და ეგ არის მორჩა. ადამიანი რომელიც პირუტყვის ცხოვრებით იცხოვრებს. ადამიანი რომელიც დემონური ცხოვრებით იცხოვრებს. როგორ უნდა დაიტიოს მას ღვთის მოწყალება? ამიტომ როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ერთადერთი ისწალობა გვაქვს, რომ ღვერთი მოწყალია და ჩვენ ცოდვებს იგი გადაფარავს თავისი კაცმოყარებით, სიყვარულით და ჯაბა ჯვარზე მაგიტო ავიდა ზუსტად რომ ჩვენი ცოდვები იტვირთა და მას უნდა რომ ჩვენი სნეულებანი განკურნოს და თვითონ იტვირთოს. ეს ყველაფერი ეგრეა, მაგრამ მე ხო უნდა თანამუშაკი ვიყო, თანამშრომელი, როგორც პავლე მოციქული ამბობს. მე ხო უნდა პიროვნულად, როგორც პერსონა, პიროვნება, ჰიპოსტასური არსება ვემიჯნებოდე იმ უბედურებას, რაც მე მჭირს. ასე რომ სულიერ ცხოვრება ძალიან სიღრმისეულია მრავალ კომპონენტს შეიცავს და ასე მარტივად არ არის. ესმით, ამიტომ ჩვენ რო დავიბადეთ, უკვე რისკის ქვეშ დავდექით, იმიტომ რომ ვართ თავისუფალი არსებანი და თავისუფლება ორლესული მახვილია ჭრის იქითაც და ჩემსკენაც. და როდესაც მე გავხდი ქრისტიანი და დავდე აქთქმა, რომ შეუდგები ქრისტეს, ეს ჩემი პასუხისგებლობა კიდევ უფრო გაიზარდა და რისკებიც კიდევ უფრო მეტად გაიზარდა. ამას ვერცეთი ვერ ავწდებით, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ადამიანები. ცხოველს არ აქვს პასუხისგებლობა, ადამიანი უდიდესი პასუხისგებლობით დატვირთული არსება. ამიტომ არის, რომ ადამიანს შეუძლია ღმერთი გახდეს. წარმოგიდგენთ, ღმერთი შეგიძლია გახდე. აბა, არ იქნება დატვირთული პასუხისგებლობი? როგორ არ იქნება? დღევანდელი სახარება არის ძალიან საინტერესო ამ კუთხით. ეხლა რა თქმა უნდა, მე სრულად არ წავიკითხავ, რამდენი მე მუხლი ამოვიღე და იმიტომ რომ ეს სახარება არის ძალიან ღრმა და
2000 წელი განმარტავენ, წმინდა მამები ეკლესიის განმარტებლები, მაგრამ რომ ამის ამოწურვა შეუძლებელია. ძალიან ბერჯულ გვისაუბრია ყოველთვის ამ კვირას ჩვენ ამ თემაზე უკვე წლებია, თო 10 წლები ვსაუბრობთ და ყოველთვის რაღაც ახალი და განსაკუთრებულია. კითხულობთ ესეთ რამეს, ეს არის იოანეს სახარების მეოთხე თავი. მიუგო იესო და რქვა მას, წყალს რო თხოვს დედაკაცს და გახსოვთ ეს. უკვე თუმცა იცოდე შენ ნიჭი ღვთისა და ვინ არის, რომელიც გეტყვი შენ, მეცმე წყალი რათა ვსვა, თითქოს ყოფითი საუბარი მიდის დედაკაცსა და უფალს შორის. ადამიანი, აი დედაკაცი ამ შემთხვევაში სამარიტელი, რაღაცა ყოფითი საკითხებით არის დატვირთული და დიალოგში შედის უფალი. Da ayam qopit urtiertobashi da es qopit urtiertobashi imdenat ari chadzirili es samariteli khali ro es yadvilat ar gamodis gakhsot kho esegi kaykhane ver khteba razia saubari vine saubreba as shemdeg ayam qopit chkhovrebashi imqopeba mtlianat adamiani sheleba ase vtkvat arts stori sarzumneba ak arts stori zneobrivi chkhovreba aks tan es qopit chkhovrebashi chadzirulia da ufali euneba shen ro mitsode ra ari nichi khtisa da აქვეუნება და ვინ არს რომელიც შენ გელაპარაკება. ნიჭი ღვთის, აი უმთავრეს ნიჭზეა საუბარი. შენ რო მიცოდე ღვთის ნიჭი, ანუ ნიჭი რა არის? რო ღმერთმა რაღაცა მოგვანიჭა, ხო? ღმერთი წამს ამ სამარიტელ დედაკაცს. ეს აქვს, ათეისტი არ არის. ანუ შენ რო მიცოდე, ჩვენ რომ ვიცოდეთ, მოდი ესე ვთქვა. ჩვენ რომ ვაცნობიერებდეთ, რა მოგვანიჭა ღმერთმა? ვინ არის რომელიც გველაპარაკება თუნდაც წმინდა წერილი? გესმით, ვინ არის რომელიც გველაპარაკება წმინდა წერილი? ამას ვამბობთ სულ. შენ რომ გწამდეს ადამიანო, რომ წმინდა წერილში galaktikebis შემოქმედი გველაპარაკება, როგორ დაიზარებ წმინდა წერილის გადაშლას? შენ რომ გწამდეს, რომ galaktikebis შემოქმედი და ასევე ის ვისი ნებითაც ცემს შენი გული და სუნთქავ შემოვა შენში ზიარების დროს, როგორი კრძალვით იქნები აქ მოსული. შენ რომ მიცოდე, როცა შენ ახსენებ სახელს იესო ქრისტე, რომ ეს არის ის, ვინც სამყაროს შექმნა და რომელიც შენს გულში გელოდება, წარმოგიდგენიათ, როგორი კრძალვა გექნება ლოცვის დროს და როგორი მოშურნეობა ლოცვის დროს. შენ რომ მიცოდე, რომ უნდა გიყვარდეს, მოყვასი როგორც საკუთარი თავი, წარმოგიდგენია, ვინ არის ის, ვინც ამას გეუბნება, რომ ის არის, ვინც შენ არსებობას გარანტიას აძლევს, აი ამ წუთში შენ, შენი შვილების, შენი ყოველდღიურობა, შენი სუნთქვა, შენი ხვალინდელი ბიზნესის კი ყველაფერი რომ ის ხელშია და გეუბნება, გიყვარდეს, მოყვასი როგორც საკუთარი თავი, წარმოგიდგენია, როგორ შეასრულებდი ამ სიტყვას. გესმის, ჩვენ რომ ვიცოდეთ, ვინ არის ის, ვინც გველაპარაკება, რა ნიჭი მოგცა ღმერთმა და რა ნიჭია ეს, რო იესო ქრისტეა ის ყველაფერი, რაზეც ჩვენ საუბრობთ. ის არის სიცოცხლე, იმან შექმნა სამყარო, იგი მოვიდა ადამიანად. ჩვენ რომ ეს ნიჭი გაცნობიერებული ქონდეს და ამას ეუბნება, შენ რომ იცოდე რა ნიჭია ღვთისაგან მოცემული და ვინ არის რომელიც შენ გელაპარაკება, მე რომ ვიცოდე ვინ არის ის რომელიც მელაპარაკება, აი ამაშია საქმე. და თუ ვიცი ადამიანი იტყვის, როგორ არ ვიცი? და თუ იცი, მაშინ უფალი აგზელებს, მაშინ შე რომ მიცოდე, მაშინ რა სთხოვდი პირველ რიგში? სთხოვე მას და მოგცემ და ცოცხალ წყალს, ანუ საუბარია მადლზე. გაიხსენეთ იესოს ლოცვისკენ, რომ მიგვიბიძგებს უფალი, ჩემი სახელით ითხოვეთ და მე ვყო. გაიხსენეთ, მე ჩემი სახელით ითხოვდეთ და მე ვყო, ანუ მე აღვასრულო. და მე იქვე ამბობს, რა უნდა ყოს, რა უნდა აღასრულოს. შევევედრები მამას და სულიწმინდა ღმერთი მოვა და თქვენში დამკვიდრდება უკუნისამდე. უკუნისამდე, ანუ რას ნიშნავს? დროებით კი არა, სულ თქვენი სიცოცხლე და ღმერთის სიცოცხლე ერთად იგივე გახდება. შენი ენერგია და ღმერთის ენერგია იგივეობრივი გახდება. ამაზეა საუბარი. ანუ რა არის ჩემი სათხოვარი ლოცვაში? რა არის ჩემი სასაუბრო ღმერთთან? თავად ღმერთი, იმიტომ რომ სულიწმინდა ღმერთი, მადლი, ენერგია, ყველაფერი ეს ღმერთი, ანუ ღმერთი, ანუ შენ რომ მართლა თეოდორე გჯეროდეს, რომ ვინ არის იესო ქრისტე, რაღაც მიწიერ პრობლემების მოგვარებას კი არ თხოვდი, არამედ თხოვდი, რომ მისი სიცოცხლე შენი სიცოცხლე გახდეს. ამას ნიშნავს ცოცხალი წყალი მომცეს. ამას ნიშნავს. უფალი ამას სხვა ადგილას კიდე ასე ამბობს, რომ სასუფეველი ეძებე და ყველაფერი დანარჩენ მიწიერზე ნუზრუნავთ, მაგრამ ჩვენ ხო ამას ვერაფრით ვერ ვიჯერებთ.
ადამიან სინამდვილეში ღმერთის წინაშე არაფერი სათხოვარი არ აქვს. ის რასაც ჩვენ ლოცვებში ვკითხულობთ, რაღაცებს ვთხოვთ, თუნდაც წირვაზე მშვიდობას ვევედრებით და ასე შემდეგ. ეს არის როგორ გითხრათ, აი ღმერთის კიდევ ერთხელ დაინდაბლა თავი და კიდევ ერთხელ მოყვება ჩვენ, ჩვენს მცირედ მორწმუნეობას მოყვება, რომ აი კაი ხო, ნუ აი სუსტი ხარ და ჰა, კაი, მელაპარაკე, როგორ შეგინა ეგრე მელაპარაკე, კი ბატონო, მოგისმენ. კი ბატონო, მაგრამ სინამდვილეში ადამიანს არაფერი სათხოვარი ღმერთთან არ აქვს. მარტო უნდა ეძებოს უფალი თავის თავში და უნდა ცდილობდეს განიწმინდოს გული ღმერთთან ურთიერთობით და ავნებებთან ბრძოლით, რომ გაიხსნას ეს გული და ღმერთი დამკვიდრდეს ჩვენში. მეტი საქმე ჩვენ არ გვაქვს სულიერ ცხოვრებაში. დანარჩენი ღმერთმა იცის ჩემ პირადი ცხოვრება, აი როგორ ჩენგინა ღმერთო ჩემ პირადი ცხოვრება, ეგრე იყოს. როგორ ჩენგინა, ჩვენ ამას არ ვაკეთებთ. ჩვენ მუდამ კორექტირებას შეგვაქვს ჩვენ ცხოვრებაში და ეს კორექტირება შეგვაქვს საკუთარი ნებით, არა ღმერთის ნებით. საკუთარი ნებით. აი როგორც მე მინდა ისე, რაღაცა შემომხედე, ჩემი ნებით გადავწყვიტე, რომ მე შენი შემოხედვა არ მომეწონა და მოგეკეცი ასე. იქ რაღაცა მოხდა, ჩემი ნებით გადავწყვიტე, რომ ეხლა ისე უნდა ვაკეთო და სულყალგან ჩემი ნება. ღმერთს არსადარვენდობი. აი ეს არის და ამიტომ ჩვენ რო ვიცოდეთ ნიჭი ღვთის, ამას ეუბნება სამარიტელ დედაკაც. მაშინ რასაც პირველი გავაკეთა და თუ მართლა გეცოდინებოდა რომ ვინ არის, ვინც გელაპარაკება, ვინ არის მართლა იესო ქრისტე, პირველი რასაც ხოვდი, ეს არის ცოცხალი წყალი მინდა. ანუ შენ მინდი ხარ ჩემში. შემდეგ აგძელებს ამბობს უფალი, მე სხვადასხვა მუხლებს ვამბობ თლიანად არა. რომელმა სვას წყლისა მისგან, აი ცოცხალი წყლისგან მისდალებს, რომელიც მე მივცემ მას, მას აღარასწუროდეს უკუნისამდე. ჩვენ ხო ვიცით რომ აი წაღანაც ვახსენებ ბედნიერება მინდა, ბედნიერება მინდა, სიხარული მინდა და რატომ ადამიანს ბედნიერება ხო არა აქვს? საიდან ჩანს რომ არა აქვს? არავის. იმიტომ რომ ადამიანი სულ ბედნიერებას ეძებს. რო იყოს ბედნიერი ვინმე, ხო აღარ მოძებნიდა ბედნიერებას. ყველა ბედნიერებას ეძებს და ყველა ბედნიერებას და კარგად ყოფნას წინ აწყო მომავალში ეძებს. აწყოში ის არავის არა აქვს. ყველა წინ ვიყურებით, აი ხვალ რაღაცა იქნება, აი სულ წინ ვიყურებით, წინ. სულ ეს აგვაქვს. არავის არ აქვს, მაგრამ ადამიანს ყოველას ეს უნდა, რატო ეს ბუნებრივია? ადამიანი ამისთვის არის, ადამიანი ღმერთობისათვის არის გაჩენილი და ღმერთობა ეს არის ბედნიერება. ეს ნიშნავს, რომ ეს უნდა წყურია. წყურია, აი სულ არაზოს არ ყმაყოფილდები. და ამიტომ უფალი ამგაგებით ამბობს, სწორედ აქ რომ რომელმა სვას წყლის ამისგან, რომელმე მივცემ მას, ანუ თუ ღმერთი ჩვენში დამკვიდრდება, მაშინ მას აღარასოდეს აღარ მოწყურდება. ანუ ის გაიგებს რა არის ნამდვილი ბედნიერება. ის იპოვის ბედნიერებას. ეს არის ღმერთთან სწორი ურთიერთობა, არის ერთადერთი მიზანი და ცხოვრების საზრისი და საქმეც, ერთადერთი საქმე ადამიანისათვის. ღმერთთან სწორი ურთიერთობა, როცა ღმერთი ჩვენში იწყებს ცხოვრებას და ადამიანი აღწევს მართლაც ბედნიერებას. ანუ აღარ ეძებს სხვაგან არაფერს, აღარ ეძებს, მან იპოვა, სიცოცხლე იპოვა ნამდვილ. შემდეგ ამბობს ესეთ რამეს უფალი. წყალი, რომელიც მე მივცემ მას, იქნება მის შორის წყარო წყლის, რომელი ვიდოდეს ცხოვრებად საუკუნო. და თუ ადამიანი ცხოვრობს ისე, როგორც წეღან საუბრობდით, ეს ამგვარი ცხოვრების წესი, როცა ადამიანი აღარ წყურია, იმიტომ რომ მან იპოვა სიცოცხლე, ბედნიერება, ყველაფერი რაც მიზანი, ცხოვრება, ყველაფერი იპოვა და ეს თავის თავში აქვს, მაშინ ესეთი ადამიანი ჯერ კიდე ხორჩი მყოფი ნაყოფებს იღებს და რა ნაყოფია ეს? ეს წყარო, რომელსაც ღმერთი გვაძლევს, ახალ წყაროდ გადაიქცევა, წყაროს თვალი, მოკლედ ესე ვთქვათ. იმიტომ რომ იქიდან მიედინებიან მდინარეები მარადიული სიცოცხლისკენ. ვიდოდეს ცხოვრებად საუკუნოდ. ანუ ჩვენი შინაგანი არსება გადაიქცევა წყაროთ მადლისა, შეიძლება ასე ითქვას. და ნაყოფებს იღებს, იმიტომ რომ ასეთი ადამიანი ხდება ნათელი ამასოფლის, ასეთი ადამიანი ხდება მარილი ამასოფლის, ასეთი ადამიანი ხდება ქრისტეს საქმის გამგრძელებელი და ასე შემდეგ. ანუ აი ასეთი ადამიანება მოიტანა დღევანდელ დღემდე ქრისტიანობა. და ბუნებრივია, რომ ასეთი ადამიანი იქცევა ისე, ცხოვრობს ისე, იყურება ისე, აზროვნებს ისე, როგორც ამას ქრისტე აკეთებდა 2000 წლის წინ. ეს არის. ქომას იესო დედაკაცო, ქრწმენინ ჩემი, რამე თუ მოვალს ჟამი, როდეს არცა ამას ფთასა, არცა იერუსალემს, თაყვანისცემდეთ მამასა. აი ესე ძალიან საინტერესოა.
ესე იგი, როცა საუბრობს უფალი იმაზე, რომ ჩვენ შორის, ჩვენში გახდება, იქ ჩვენში გაჩდება ეს წყარო, მუცელს ახსენებს. მუცელი ქართულად ცოტა ისე ჟღერს, აი მაგალითად სლავურად ჟივოტ, ანუ სიცოცხლე. მუცელი როგორც სიცოცხლე, ანუ ადამიანის ცხოვრების, ადამიანის სიცოცხლის ცენტრი, შიგნით, ჩვენ შიგნით. ადამიანის სიცოცხლის ცენტრი, ის გახდება ღვთაებრივი მადლის წყარო. აი ეს არის. და როცა ადამიანი, ესე იგი, ასე იწყებს ცხოვრებას, მერე მოვალს ჟამი და ეს ჟამი უკვე დამდგარია, უფალი ამბობს. ან დგება ახლა ეს ჟამი და იქ საუბარია გახსოვთ, ხო, სადუნასცენ ღმერთს, ცოცხალ ღმერთს თაყვანი სადუნასცენ. სამარიაში თუ იერუსალიმში, სადუნასცენ და უფალი განომარტავს, რომ დიახაც იერუსალიმში, იმიტომ რომ სწორი სარწმუნოება იუდეველებს ქონა და არა სამარიტელებს, მაგრამ ესეც დროებითია, დგება ჟამი, როდესაც აღარ ექნება მნიშვნელობა სადუნასცე ცოცხალ ღმერთს თაყვანი, არამედ არც იქ, არც იქ. და აი აქ, რა თქმა უნდა, ჩვენ ფიქრობთ უკვე, რამდენად სწორად გვესმის მართლმადიდებლობა, იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში მართლმადიდებელი ქრისტიანები ღმერთის თაყვანის ცემის მსურველი არიან რა და ადგილზე ხდებიან მიბულები. ერთ-ერთ ღვთისმეტყველეს ამბობს, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში მართლმადიდებლებს როგორი ღვთისმეტყველება აქვთ, იცი, აი სატაძრო ღვთისმეტყველება, სატაძრო. საეკლესიოს არ გულისხმობ, სატაძრო ღვთისმეტყველება, როდესაც მათი ღმერთთან ურთიერთობა პირდაპირ მიბმულია ტაძარზე, ზოგი შემთხვევაში კონკრეტულ ტაძარზე. აქედან წარმოიშვება განსაკუთრებული, კი არ იგრძალება ტაძარში, ჩვენ აბა ტაძარში ვართ, აბა სადა ვართ. მაგრამ როდესაც ტაძარს ეძლევა ის დატვირთვა, რაც მას არ აქვს სინამდვილეში. აი მაგალითად მომლოცველობა წმინდა ადგილების, არც ეს არ არის ცუდი. მაგრამ როდესაც ადამიანს აქვს დეფიციტი სულიერი ცხოვრების და მომლოცველობით ივსებს, სინამდვილეში ეს არის განუვითარებელი სულიერი მდგომარეობა. აი გრიგო ღვთისმეტყველი ამბობდა, თუ არ ვცდები, რომ ყველაფერს ვიღებ და ყველაფერი არის წმინდა ტრაპეზი. ანუ ჩვენი სარწმუნოება არ არის ტაძარზე და ადგილზე მიმული. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გახსოვდეს. და ეს ჟამი დამდგარი, ოფალე პირდაპირ ამბობს, მოვალს ჟამი, მოვალს ჟამი. აი აგზელებს, ეს მოვალს ეს ჟამი და აწვია, ოდეს ჭეშმარიტნი თაყვანის ცემელნი, თაყვანს სცემდნენ მამასა სულითა და ჭეშმარიტებითა, რამე თუ მამაცა ეგევითართა ეძიებს თაყვანის ცემელთა მისთა. სულია ღმერთი და თაყვანის ცემელთა მისთა, სულითა და ჭეშმარიტებით თანაც, ანუ სული და ჭეშმარიტებით უნდა თაყვანის ცენ ღმერთს. აი ეს, რაც ახლა მე წავიკითხეთ, ხშირ შემთხვევაში საერთოდ უგულებელს ყოფილია ქრისტიანთა მიერ. უგულებელ ყოფილია, რაღაც სხვა რაღაცაზეა საუბარი. ანუ ჩემი ღვთის მაძიებლობა, ჩემი ღვთისმეტყველება, ჩემი სულიერი ცხოვრება არ უნდა იყოს მიბმული უშუალოდ ტაძარზე. იგი სხვა რამეზე უნდა იყოს მიბმული. ადრეს გვითქვია, რომ მთავარი ტაძარი სამყაროშია, ისევ ადამიანია და არა ქვის ტაძარი, ამას მერე პავლე მოციქული ხას უსვავს. ისიც გითხარით მე, რომ როცა ბიზანტიაში ქრისტიანობა ყვაოდა, ტაძრების შენებლობა, ეს არქიტექტურა რო ვითარდებოდა, ხო, ტაძრებს აშენებდნენ ისე, რომ მათი ზომები ყოფილიყო პროპორციული, პროპორციაში ხო ხვდებით რა იგულისხმება, არა თანხვედრი ზომა, არამედ ტაძრის სიგძე, სიგანე, სიმაღლე, გუმბათი და შემდეგ პროპორციულად ყოფილიყო ადამიანის სხეულის ნაწილების. და ეს კეთდებოდა იმიტომ, რომ ამით იყო მინიშნება კიდევ ერთხელ, რომ ადამიანია თავად ტაძარი და არა ქვა. და ქვა არის სიმბოლო ჭეშმარიტი ტაძრისა, რომელიც ადამიანია. და ადამიანი როდის ხდება ტაძარი ღვთისა? როცა ღმერთი მოვიდა ადამიანად. და ეს პრეცედენტი დაიშვა, მერე ამას პავლე მოციქული ხმამაღლა ითხვის, და რას ნიშნავს ადამიანია ტაძარი? ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანში უნდა იცხოვროს ღმერთმა. პირველ რიგში ეს არის. და ყველაფერი რაც ხდება აქ, მათ შორის თქვენი ზიარების ჩათვლით ყველაზე მნიშვნელოვანი მსახურება რაც არის, ყველაფერი იმდანაც აქვს აზრი, რამდენადაც ეს ყველაფერი ამ ყველაფერის პროექცია, როგორც ხშირად გეუბნებით, თქვენ შიგნით ხდება. და ამიტომ როცა ამბობს, რომ ეს ჟამი დამდგარია, როდესაც მამას თაყვანს ვცემ სულითა და ჭეშმარიტებითა, მრავალი განმარტება არსებობს აი ამ ადგილისა. მაგრამ უპირველეს ყოვლისა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თქო წმინდა ეგნატე ბრიანჩაევი ასე განმარტავს მაგალითად, სულსა და ჭეშმარიტებაში გულისხმობს ძეღვთისას და სულში გულისხმობს სულიწმიდა ღმერთს, რომლებიც ჩვენში უნდა ცხოვრობდნენ. როცა ჩვენში ცხოვრობს ძე და ჩვენში ცხოვრობს სულიწმიდა ღმერთი, მაშინ მამა ჩვენში ცხოვრობს. ადამიანი ხდება ყოვლადწმიდა სამების ტაძარი. ამაზეა საუბარი.
Ამაზეა საუბარი და რა თქმა უნდა აქ ძალიან ბევრი რამე შეიძლება ამაზე ვისაუბროთ, ეს ძალიან ღრმა და საინტერესო თეოლოგიური საკითხია, მაგრამ ეხლა აქ ამის დრო და საშუალება არ არის, მაგრამ თავარი პრინციპი ეს არის, რომ ესე იგი ახალი აღთქმის პერიოდში ღმერთთან ურთიერთობა ხორციელდება ტაძარში, რომელიც არის თავად ადამიანი. Da amitom adamiani sadats ar unda tsavides, ai rotsa ari khome, tvat adamiani ari tazarshi da metaklebat suliera tskhorobs. Da adamiani moqta tazars. Tvat ragas garkvoli periodi sak tbilishi ari qo, tsodva ki ar chaidin obyekturi mizazis gamu agar ari tazarshi. Da modis daangreuli, romodis ai erti qvira ari qo, ori qvira ari qo, erti tve ari qo, tvat ver movida ver eziara da sulierat gapartakhebulia sheleba ase itkvas. Es risi nishania, es nishania imisa ro აი მასშია ეს ახალი აღთქმის პერიოდი ჯერ არ დაწყებულა. ჯერ მასში ნამდვილი ქრისტიანული სიცოცხლე არ დაწყებულა. იმიტომ როგორც კი მოწყდა ტაზარს, ყველაფერი დაკარგა, იმიტომ რომ სინამდვილეში ეს ყველაფერი რაც ხდებოდა მის შიგნით, მის საკუთრება ჯერ არ გამხდარა. და აი იმისათვის რომ ეს ყველაფერი ჩვენათ იქცეს, სწორედ აი აქ ისევ მოდის ეს გონებისმიერი ლოცვის პრაქტიკის აუცილებლობა და მნიშვნელობა. გონებისმიერი ლოცვა, აი თანამშრომლობა ღმერთთან, რომ ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ ვხედავთ, ჩვენ შიგნით ჩაბრუნდეს, თანამშრომლობის ერთ-ერთი უმთავრესი ინსტრუმენტი შეიძლება ასე ითქვას, გონებისმიერი ლოცვა, როცა მე ვაიძულებ ჩემი შემეცნების უნარს, გონებას, გარეთ კი არ იყოს, იყოს ჩავიდეს შიგნით, ჩემი ცხოვრების სიცოცხლის ცენტრში, გულში, სულიერ გული გულის ხმება. იესოსთან ერთად და ნებისყოფის ძალით იმყოფებოდეს იქ. Da rotsa adamiani aesi aketebs da amas metodi ჭირდება და სწავლება ჭირდება სპეციალური და შრომა ჭირდება წლების განმავლობაში როცა ადამიანი ამას აკეთებს ღმერთი ხედავს რა ჩვენ სწავლებას ჩვენ შრომას ჩვენ გარჯას ჩვენ მოწამეობრივ ღვაწს ზოგ შემთხვევაში შემდეგ აკეთებს იმას რომ ნებისყოფის ძალის გარეშეც თავად გვეხმარება და შემეცნების უნარი მკვიდრდება სიცოცხლის ცენტრში სულიერ გულში ქრისტესთან ერთად და ადამიანში იწყება სულიერი ცხოვრების ახალი აღთქმის პერიოდი, როდესაც ადამიანი ხდება ტაძარი ღვთისა. მანამდე სანამ ეს არ მოხდება, ადამიანი ჯერ ვერ არის ახალი აღთქმის პერიოდში. ადამიანი ჯერ კიდევ მაინც რაღაცა ძველი აღთქმის პრინციპები ცხოვრობს, ჯერ კიდევ რაღაც გარდამავალ პერიოდში იმყოფება და ამიტომ ღმერთთან ურთიერთობაში უფრო მეტად ვლინდება ეს ძველი აღთქმისეული ნიუანსები და ნიშნები, ვიდრე ახალი აღთქმისა, რომელიც ღმერთთან სულიერ ნამდვილ მამაშვილობას ნიშნავს. და დედაკაცი ეუბნება ბოლოს მას, თქვა დედაკაცმა, ვიცი რამე თუ მესია, ანუ ქრისტე, მესია ქრისტეს ნიშნავს. მესია მოვალს, რომელსაც ქვია ქრისტე, ნუ იქ თარგმანია, მე შეახ ესე იგი ებრაულად და ქრისტე თარგმნა. ანუ მოვა ქრისტე და როცა მოვა ქრისტე, ჩვენ გვეტყვის ყველაფერს და ნახეთ საინტერესო რა არის აქ. როდესაც ქრისტე მოვა, ყველაფერს გვეტყვის დედაკაცი ეუბნება. ანუ რას მეტყვის ყველაფერს? რელიგიურ ცხოვრებას მომცემს სწორს. იმიტომ რომ აი ნახეთ, იუდეველები ამბობთ, რომ იერუსალიმში ნავცეთ თაყვანი, ჩვენ ამბობთ სამარიტელები, რომ აქ რაღაცა საერთო გვაქვს, რაღაცა განსხვავება გვაქვს. და აი ბოლო-ბოლო სიმართლე სად არის? შენ კი მეუბნები, რომ სიმართლე იუდეველების არის, მაგრამ შენ იუდეველი ხარ და აგერ მე სამარიტელი ვარ და აი რა გავაკეთოთ? და აი რომ მოვა ქრისტე, ის ყველაფერს გვეტყვის. ყველაფერს გვეტყვის და აი ამ კითხვას სვავს. და პასუხი გახსოვთ ხო როგორია უფლისა? უფალი ეუბნება, ნე ვარ. აი ხო ამბობს ეს რომ აი რომ მოვა ყველაფერს გვეტყვის და მე ვარ ეუბნება მე ვარ ანუ ყველაფერი უთხრა გესმით აი ამის თქმა მინდა ანუ ყველაფერს გვეტყვის აი რა არის ქრისტიანობა რა არის მართლმადიდებლობა რა არის ჩვენი სარწმუნოება და იწყება ჩამოთვლა ეს არის ეს არის ეს არის სინამდვილეში ერთი რამეა მხოლოდ ერთი რამე ეს არის იესო ქრისტე იესო ქრისტე საკუთარი თავი მოგვიტანა საკუთარი თავი დაგვიტოვა საკუთარი თავი მე ვარ ოღონდ ეს მე ვარ ჩემში თუ არ გავიგე მე ჩემში თუ არ გავიგე რომ ის არის ყველაფერი დანარჩენი გადაიქცევა რელიგიურ ცხოვრებად ამიტომ ადამიანები რომლებიც ყველაფერს აკეთებენ კეთილმოწესეობის თვალსაზრისით მარხულობენ ლოცულობენ ეზიარებიან იესოს ლოცვას სწავლობენ სახარებას კითხულობენ წმინდა მამებს კითხულობენ მაგრამ აი ეს არ მომხდარა მაშინ რომ ეს ყველაფერი რისთვის კეთდება რომ ის არის და ეს მე ვარ ჩემში თუ არ გავიგე.
იმიტომ რომ ყველაფერი ამაზე კონცენტრირდება. ეს თუ არ მოხდა, მე ქრისტიანი არ ვარ. ხოლო თუ ეს მოხდა ჩემში, პირველ რიგში ეს რას ნიშნავს? არაფერს ვეძებ ქრისტესთან ერთობის გარდა და მე მას ვგავარ. და მე მას ვიცნობ და ის მე მიცნობს. აი ამას ნიშნავს ეს. და ეს ვლინდება, ვლინდება ჩემს დამოკიდებულებაში გარე სამყაროსთან. როგორც ქრისტე ცხოვრობდა, იონე მოციქულის სიტყვებია. როგორც ქრისტე ცხოვრობდა, ისე ცხოვრობ. როგორც ის იყურებოდა, ისე ვიყურები და როგორც ის აზროვნებდა, ისე ვაზროვნებ. იმიტომ რომ მე კი აღარა ვარ ცოცხალი, არამედ ჩემში ცოცხლობს იესო ქრისტე. აი ეს არის თავი და ბოლო ქრისტიანობის. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ. ქრისტე აღსდგა. ამინ.